aceea mă omoare în ac. Recomandă haripitul mașuralim, didaritul matcovarim, editul măcoare ziharul ridicilev carcieni pe didame vedos. Mordeam de genăță. Ხუტა უფროსი გარდაიცვალა. ის აი ასეთაში დგაცილეს ქუთაისში უგანასკნელ გზაზე. გოვინ ჯეიშულს მეგობრები, კოლეგები და ახლობლები გამოემშვიდობდნენ. მათ კიდევ ერთხელ გაიხსენეს ის როგორც მსახიობი და როგორც უბრალოდ ადამიანი, რომლის წასვლამაც ყველას გული დაწყვეტა. უფროსით ხუტა უფროსით იცვლამდნენ, იმიტომ რომ ის ისეთი საინტერესოდ გამოვიდა და მანამდეც თამაშობდა რაღაც ეპიზოდებში. Გოვენი, მაგრამ ეს იყო მისთვის მართლა ვარსკვლავის დონემდე, იმიტომ რომ მე სულ უძახოდენ ხუტა უფროსი. ნიჭიერი კაცი იყო, ნიჭიერი, მე მახსოვს. სტუდენტი რო ვიყავი, მარჯანიშვილის თეატრში მოღვაწეობდა, მუსიკალურ თეატრში მოღვაწეობდა თბილისში. საინტერესო სახასიათო მსახიობი იყო და მე ყოველთვის მიხარავდა ხოლმე, რომ უყურებდი ქუთაისელს და მე ერთხელ გამოვეცნაურე მაშინის და ძალიან გაუხარდა. მიშეთ ხო? იმასაც ნახარ ამხან გადლებას ამ შემწყვალი შიმშილი დამოხდის სულს. მისი როლები ფილმებიდან იმდენად დასამახსოვრებელი და იმდენად სახასიათოა, რომ მათი დავერება არ არსებობს. ესენი იქნებიან ყველა ეპოქაში თანამედროვე, რომ ეს იმდენად სწორად და იდეალურად შექმნილი როლია. გამოდი ახლა ჯოდიაც ავა რომ არ გისურვი ქვა. დავხევ შენ ჩვენებას. ჰე. ნამდვილი ჭეშმარიტი, პატრიოტი, მოყვარული თავისი სამშობლოსი და განსაკუთრებულად თავისი ქალაქის. მას ეცით წერან გამახსენდა, რომ მას რეპერტუარში ჰქონდა ასეთი სიმღერა. არ დაგავიწყდეთ, მუდამ გახსოვდეთ თქვენი სამშობლო ქუთაისია. ჩვენ თავად ჩვენებული ვდანები დავლათ. ანდა ვიცნობდეთ ერთმანეთს. დიდი კოლორიტი. დიდი ქართული ბეჭები ქონდა, ძალიან ემსახურა ჩვენს ქვეყანას. უდასაწყვეტია რომ მიდიან ადამიანები, რომელთა სიმაღლე მართლაც დიდი ქართული იყო. მინდა ვისურვო რომ თაობები მოვიდეს სწორედ აი ამ ქართული განწყობით, როგორადაც ეს პიროვნებები ცხოვრობდნენ. აი ასე წავიდა გოვინ ჯეიშვილი, თუმცა მისი კვალი არ გამქრალა. მან ის მემკვიდრეობა დატოვა, რაც ქართულ კინემატოგრაფიასა და თეატრის ისტორიაში საპატიო ადგილს იკავებს.